თეატრშიც საღამოს დასკვნით კონცერტში ამბროლაურების წინაშე პოპულარული შემსრულებლები თამარ ობოლაშვილი, თაკო გაჩეჩილაძე, თამთა ჭელიძე, გია ნიკოლაძე, ნინი ქარსელაძე, კახა კუხიანიძე, მარიკა თხელიძე და ქუჩის ბიჭები წარდგნენ. მთელი დღის განმავლობაში ამბროლაურის ცენტრში ყველა თავის ადამიანისთვის სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობდა. ძალიან თბილი გარემო დახვდა როგორც ყოველთვის ამბროლაურში, წინასაახალწლო განწყობა ძალიან მაღალია, ბავშვები ძალიან დიდი სიყვარულით დახვდნენ, აქ დამსწრე საზოგადოება. მინდა ამბროლაურიდან სულიად საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურო წინსვლა ჩვენს ქვეყანას მშვიდობა. მოვუსმინეთ ქალაქიდან მოწვეულ სხვადასხვა მომღერლებს, ასევე საზეიმო ღონისძიებაში ავართეთ ნაძვის დღე. მინდა ყველას მოგილოცოთ შობა ახალი წელი. აქ დილიდან მიმდინარეობდა სხვადასხვანაირი საახალწლო ღონისძიებები. ჩვენ საღამო დავასრულეთ საახალწლო კონცერტით, გალა კონცერტით. საზეიმო დავანთეთ ქალაქის მთავარი ნაძვის დღე. ახალი წლის დღეების ფარგლებში სენაკში ღონისძიება ქართული ესტრადის.